თუ მეტყვი რა გიჩუქებია ყოფილი შეყვარებულისთვის, რასაც უკან გამოართმევდი, მე შენ გადმოგცემ არ მაქვს ინგისგან აი ესეთ ვეიფს. ჩემო აჯიშვილობას ეგ ბოზი არ იმსახურებდა. გესმის ელიზაბეთ? ვაჟიშვილობას არ ვიცი რამდენად დაიბრუნებ, მაგრამ ვეიფს მოგცემ, რომ ეს ხო ხვდები რა, ანუ პოლაროიდი. და რატო გამოართმევდი? იმიტომ რომ ჩემი კაი ცხოვრება გადამეღო და ფოტოები ჩამეგდო მერე მისთვის. ძალიან კაი, მაშინ სანამ პოლაროიდს გამოართმევ, მე გადმოგცემ არუმა კინგისგან ესე 7000 ნაპასიან ვეიფს. მადლობთ. გამოვართმევდი სამაჯურს, რომელიც ადრე ვაჩუქე, სანამ ერთად ვიქნებოდით. ორივეს გული ქონდა რა. ანუ ნახევარ-ნახევარ. რა, ნახევარ-ნახევარ. აჰა, და გააერთიანებდი შენ სანამ ეხლა შემდეგ სიყვარულს არ იპოვნიდი. ალბათ, კი. <laughs> ძალიან კაი. მაშინ არუმა კინგისგან გადმოგეცემა აი ესეთი 7000 ნაპასიანი ვეიპი. ამ ვეიპს მე ვერ მოვიხმარ, მე არ ვარ ვეიპის მომხმარებელი, ჩემს მეგობარს გადავცემ. ოკეი. შენ რა გიჩუქებია შენი ყოფილი შეყვარებულისთვის დაგვიწერეთ კომენტარებში და რას დაიბრუნებდით უკან 14 თებერვალს, ისიც დაგვიწერეთ კომენტარებში.